გურჯაანის საგარეჯო დედოფლისწყაროს სიღნაღის დელეგატის ბიუროს აპარატი მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავს. ბიუროს ხელმძღვანელის ზაზა შოშიაშვილის განმარტებით მუნიციპალიტეტებში ბიურო აქტიურ რეჟიმში მუშაობს და ისმენს მოსახლეობის პრობლემებს. მათთვის განსაკუთრებით პრიორიტეტული ახალგაზრდებთან შეხვედრები და მათი პრობლემების გაცნობაა. დელეგატის ბიურო, როგორც მოგეხსენებათ, აქტიურად აგრძელებს საქმიანობას ოთხივე მუნიციპალიტეტში, საგარეჯო, დედოფლისწყარო, სიღნაღი და გურჯაანის მუნიციპალიტეტებში. გასულ კვირას ჰქონდა შეხვედრები საგარეჯოშიც, დედოფლისწყაროშიც და სიღნაღის მუნიციპალიტეტებში, როგორც მოსახლეობასთან, ასევე მერიის ადმინისტრაციის თანამშრომლებთან. ხუთშაბათს ვიყავით დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში. გაფართოებული შეხვედრა გვქონდა დედოფლისწყაროს მერიის წარმომადგენლებთან. ესწრებოდა გარემოსა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლოჯისტიკისა და სერვისის ცენტრის თანამშრომლები მოსავლის აღებასთან დაკავშირებით, ალობასთან დაკავშირებით. მოვისმინეთ მოსახლეობის პრობლემები ტექნიკასთან დაკავშირებით და თათბირზე შეჯერდა, რომ შეუფერხებლად მოხდება მოსავლის აღება, როგორც კი ამინდები დარეგულირდება. ასევე გვქონდა სიღნაღის მუნიციპალიტეტში, საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მონიშნული გვაქვს მოსახლეობისგან წამოჭრილი პრობლემები და აქტიურად ჩართულები ვართ როგორც თვითმმართველ ორგანოებთან, თუ საჭირო გახდა აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, საკანონმდებლო ხელისუფლებასთან, რაც შეიძლება მოკლე ვადებში, კანონის ფარგლებში გადავწყვიტოთ მოსახლეობისგან წამოჭრილი პრობლემები.